გამარჯობა ბატონო მთელი. მოგესალმებით. მივესალმოთ ჩვენს მაყურებელს და მივაწოდოთ ახალი, ძალიან ახალი ინფორმაცია. მე მოგიტანეთ აქ მაყურებლებს რომ გავაცნოთ ეს დოკუმენტაცია. ანუ ეს არის რუმინელები, რომლებიც ეწინააღმდეგებოდნენ და ეწინააღმდეგებიან აი ამ მასონისტური მოძრაობის ცალკეულ სტრუქტურებს და ისინი იდევნებიან მსოფლიოს მასშტაბით, აი ამაზე არის ეს ინფორმაცია, რომელიც სულ რამოდენიმე დღის წინ ჩამივარდა ხელში. ჩამივარდა როგორ? ყავს მეგობარი ადვოკატი, რომელსაც შეაგროვა ეს მასალები, რისთვისაც დევნიან, რატო დევნიან და ადვოკატმა აიღო თავის თავზე, რომ დაიცვას ეს პიროვნებები. და თბილისის საპატიმროში იყვნენ და საფრანგეთის პრეზიდენტმა მოითხოვა მათი ესტრადირება. და ახლა აქ ძალიან ჩახლართული საკითხები, მაგრამ მე მინდა თქვენ და სწორედ ჩვენს მაყურებელს გავაცნოთ რა მექანიზმები აქვს. და სწორედ ამაზეა საუბარი ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის ტრამპის ბრძოლა აი ამ ორგანიზაციის წინააღმდეგ, რომელიც უკვე სააშკარაოზე გამოვიდა. არც ერთი მხარე, არც ტრამპის მხარე და არც მასონისტების მხარე თავიანთ არსებობას არ მალავენ, მაგრამ ის მაინც deep state-ი, რომელიც ჩრდილოვანი ხელისუფლება არის ტრამპის განცხადებით და ის არასდროს არ ჩნდება. და მან ამას გამოუცხადა ბრძოლა და ერთ-ერთი რიგითი წევრია, მე რაც გავეცანი ამ საკუთრებს, რიგითი წევრები არიან ისინი, რომლებიც საქართველოში დააპატიმრეს საზღვარზე რაღაც დიდი დანაშაულის საფუძველზე. მაგრამ თავარი რა არის ჩემთვის? ის დანაშაულია თუ არ არის დანაშაული, ამისისა მე არ დამცველი ვარ და არც ადვოკატი, ყავთ თავიანთი ადვოკატები, რომლებიც ამაზე იბრძვიან, რომ ესენი გამართონ, მაგრამ მე მაინტერესებს აი წარმოგიდგინოთ დოკუმენტი, რომელიც თავიანთი ხელით არის დაწერილი და წარმოიდგინეთ ხელს ვინ აწერს ბატონო. თვალთვალის ოსტატები. და აქ ციტობთ ჩვენ მასონისტები გაძლევთ წინადადებას, რომ დაანებოთ თავი ჩვენ წინამდე ბრძოლას, თორემ სულ ერთი მაინც არ გამოგივათ არაფერი. ჩვენ შეგვიძლია გაგანადგუროთ თქვენ და დაანებეთ თავი თქვენი ორგანიზაცია, რომელიც გვერდზე ჩვენ დაშალეთ ეს და ჩვენ სადაც გვეტყვით, იქ ჩვენი წარმომადგენელი მოგიტანოთ $15 მილიონ თანხას აი ამ შეთანხმების საფუძველზე რა, რომ თქვენ არ წარმოხვათ ჩვენ წინამდე და ჩვენ აი კომპენსაციას გიხდით. ოღონდ ეს ორგანიზაცია, რომელიც თქვენ ხელმძღვანელობთ და თქვენ უძღვებით ამას, ეს დაშალეთ მთელ მსოფლიოში. და ორ ნაწილად გამოგიგზავნეს. 7,5 მილიონი პირველი მასზე ტრანშე, მეორე ტრანშე კიდე 7,5 მილიონი და წადით და იცხოვრეთ გემრიელად. მაგრამ ეს ხალხი როგორც ჩანს ძალიან პრინციპულია და ამაზე არ წამოვიდნენ და გააგრძელეს ბრძოლა. როგორც კი გააგრძელეს ბრძოლა, მაჩვენებთ დააპატიმრეს სოფლიოს მასშტაბით. ძებნა დაიწყო ამაზე და საქართველოს საზღვართან დააკარეს. და საქმე ის არის, რომ აი იმ დოკუმენტებს, რომელიც ხელში აქვს ადვოკატს, აი ამ ადამიანების ბოლივარ გრიგორია და თავისი მეუღლე. და ამათი საკუთრები ხელში ჰქონდა და ახლა ჩვენ ოფისში მასთან ერთად ვართ, ერთ ოფისში ვართ და მოიტანა გაუჩებული, აი ასეთი რაღაცა ხდება.
აი ეს დოკუმენტი იყო მისი საბუთების ბოლოში. როგორც გაფრთხილება იმისა, რომ თუ თქვენ არ შეწყვეტ ჩვენ წინამდელ ბრძოლაში, მოვიდა დრო, რომ დამარცხება აღიაროთ. ჩვენ წინამდელ ბრძოლაში შანსი არ აქვს. თქვენ დეპუტაცია თქვენი რეპუტაცია უკვე დამსხვრეულია და ასე შემდეგ და ასე. ეს არის მუქანის შემცველი და თქვენ ციხეში რამდენი ხანი იყავით და რა წამება გაიარეთ. ის იქნება სასიამოვნო მოსაგონარი თქვენთვის, რასაც აი ახლა უარყოფის შემდეგ მიიღებთ. და ვინმარტო ჩვენ ვართ მსოფლიო წესრიგის წარმომადგენლები და ეს წესრიგი უკვე დაპარებულია. ყველა გემორჩილება და აგერ ახლა თქვენ და მე გამოვჩდით ისე, რომ აი ასე უზარმაზარ ძალას ვუპირისპირებთ თავიანთი დოკუმენტს. და აი ეს დოკუმენტი ნიშნავს იმას, რომ ჩვენი ქვეყანა და წარმოიდგინეთ თქვენ ის დიდ სახელმწიფოებს, აი იმპერიებს, ჩინეთის, რუსეთის და იმისი ინგლისის, ამერიკის იმპერიებს, იმპერიები რომ ებრძვიან ერთი მეორეს, ებრძვიან იმიტომ, რომ ერთი მეორე გაანადგურონ თუ არა, მათ გონიათ, რომ ჩვენ უკვე დამთავრებულია ჩვენი საქმე. აი ამიტომ მე მაყურებელს მინდა მივყვანო. ამას ჩვენი პარტია მამული ენას სარწმუნოება გადაამრავლებს, გაავრცელებს და თქვენ შეძდების დაგვარად მოგაწვდით ყველას. და აი ეს საბუთი, ამ საბუთის გატარებით და აი ამ გზით მსოფლიო სიარული, აი ამ წიგნში მაქვს დასაბუთებული, რომ არის ეს დაღუპვის გზა, მსოფლიო ცივილიზაციის დაღუპვის გზა. და აი ამიტომ მე მინდა, რომ თქვენ შემდგომ ჩვენ რა თქმა უნდა დეტალურად ვისაუბრებთ ამაზე და გაგაცნოთ თქვენ პარტიას, თქვენ გაგაცნოთ ჩვენ პარტიას, ჩვენ გავაცნოთ და ჩვენ აუდიტორიას აი ნამდვილად მინდა, რომ აი ეს ინფორმაცია გქონდეს. აი დღეს აი ამ სიახლით მოვედი. ბატონო, საბოლოოდ დავჭერ ჩასართული. კომპლიმენტი განათება იყოს. ბატონო მორისონმა ძალიან საინტერესო ეთქვია ინფორმაცია მოგვიტანა, ჩვენ ზოგადად ვისაუბრეთ ბატონ მორისონთან ერთად, იმიტომ ჩვენ დრო არ გქონდა იმდენი, რომ პირდაპირ ეთერში შემოსულიყავით. ამიტომ მეც ბატონ მორისონ მოვიტანა ერთ-ერთი დოკუმენტი. ეს ესეთი დოკუმენტია სწორედ იმ deep state-თან არის დაკავშირებული, სწორედ იმ მასონებთან, რომ მათ გონიათ, რომ ეგენი ყველაფერს საკონტროლებენ, მაგრამ არსებობს პარტიები, არსებობს ხალხი, რომელსაც ვერ გააკონტროლებენ. ჩემი სიკვდილი და ჩემი მოკლედ ეგ ბევრს ამნიშნავს, 10-ჯერ ჩემზე ძლიერები გაჩნდებიან და ამოვიდა კიდევ უფრო მეტ ასპარეზზე. ამიტომ ჩვენ ვიფიქრებთ, რომ ჩვენ ამას გავაჩვენებთ, მოვკლავთ, ანესი გავუკეთებთ, ან დავიჭერთ ანეს. ჩემზე ძლიერების გამოჩნდებიან პოლიტიკაში, ვინც ისაუბრებს სწორედ იმ თემებთან დაკავშირებით, რაც აუცილებლად ჩვენმა მოსახლეობამ უნდა იცოდეს. მეც ბატონო მორისონ, რამოდენიმე თვის წინ საქართველოს ბანკმა მომწერა წერილი ოფიციალურად მეილზე, ჩემს ერთ-ერთ ფირმას, რომელიც დამფუძნებელი მე ვარ, მე პირადად არ ვარ, ფონდი მამული არის დამფუძნებელი, ეს ტელევიზიაც ფონდი მამულის არის და ესეთი წერილი მოვიდა სწორედ ერთ-ერთი ფირმის ელექტრონ პოსტაზე, რომელსაც ფონდი მამულიც აკონტროლებს, არა მარტო დირექტორი, იმიტომ რომ ამ ფონდში არის რამოდენიმე პიროვნება გაერთიანებული და ყველას აქვს ამ ემეილზე წვდომა, უნდაიდან არიან ყველა დამფუძნებლები და ყველა შეუძლია ამოიღოს და წაიკითხოს. მე ამოვიღე სწორედ ეს საბუთი, საქართველოს ბანკის მიერ მოწერილი დოკუმენტი. მე ვარ პოლიტიკოსი და მე ვარ საჯარო პირი, ამიტომ მე ვალდებული ვარ გამოვიტანო სააშკარაოზე და ვილაპარაკო. ისინი ამბობენ, რომ ეს წაშალეთ სხვა სამისეთ ეს ინფორმაცია არ გავიდეს. არა ბატონებო, მე პოლიტიკოსი ვარ და მე გამომაქვს საჯაროდ. ხალხის წინაშე და თუ საჭირო იქნება მე ამას, აი ამ დოკუმენტს ყველა პარტიის ლიდერს და ყველა ტელევიზიას გადავგზავნე. აუცილებლად ყველა მიიღებს პარლამენტის თავმჯდომარეს
პროკურატურაც, ეროვნული ბანკიც და ყველა აბსოლუტურად ყველა პარტია და თითოეული პიროვნება. ყველა მოქალაქე მიიღებს ამას. რომ ყველა კარგად გაიცნო, როგორ უნდა კიდევ ქართველი ხალხის სასიკვდილოდ განწირვა, დამონება და ვინც არსებობს კიდევ გაიქცეს საქართველოდან, გაიქცეს და თავი გაართოს. რაც ბანკს არ ეხება, ბანკის ფუნქცია რა არის? ბანკის ფუნქცია არის ის შესული თანხები გადარიცხოს, გადმორიცხოს და ფინანსური ოპერაციები შეასრულოს, რაც ის ბანკი იღებს ამაში მოგებას და იღებს თანხებს. და ეს პროცენტები, რაზეც მაგალითად გასცემენ სესხებს და საქართველოში არის 35-40%, თვითონ საქართველოს ბანკის დამფუძნებელი არის ინგლისური ბანკი და არ არის ეს ქართული ბანკი, ეს არის ინგლისური ბანკი. მე ვიმართე ამას ხელისუფლებასაც და ყველას. ჩვენ გვინდა ნამდვილი ქართული ბანკი და არ გვინდა ინგლისური ბანკი. ჩვენ ხელისუფლება, პრემიერ-მინისტრო, პარლამენტის თავმჯდომარე, ხელისუფლება, თქვენ გეუბნებით. თქვენ რომ დაგასანქცირებს, დღეს საქართველოს ბანკში თუ გაქვთ ანგარიში გახსნილი, თქვენ ფინანსებს, ხელფასებს არ შეეხოთ ის დასანქცირება თქვენი? და თქვენს უარეს მდგომარეობაში ჩავარდებით თუ დროზე არ მოერგეთ გონს. მაინდა-მაინც თქვენ უნდა დაგასანქცირო? მოერგეთ გონს და სწორედ უნდა მოსთხოვოთ პასუხი ყველამ ერთად. მე მინდა ეს დოკუმენტი სათითაო მოხობრივად განვიხილო. იმიტომ რომ დღეს დარეგეს და თქვენ თუ თქვენ ამას არ შეასრულებთ უახლოეს დღეებში, მე თქვენ ანგარიშს დავადებთ ყადაღას. სწორედ ის პირმას, რომელსაც აშინებენ ყადაღას დაადებს, მას ყავს მოიჯარეები, პარტიის მოიჯარეები. თუ ეს თანხები ჩაირიცხება ბანკში და ვერ გადაიხეს ელექტროენერგიის ფულს, წყლის ფულს, გაეთიშება ელექტროენერგია და წყალი, ну კი არ დაგიხადახებ, შეგიჩერებთო და ვერ გააგებებდო. და ბატონო თემრაი ახლა მინდა მე ეს თქვენი დოკუმენტი და ეს ჩემი მოტანილი დოკუმენტი დაუკავშირო ერთმანეთთან. ამ ორ ადამიანს უბრალოდ რიგით მოქალაქეს, რომ მოქალაქეები თავიანთი შექმნილი ორგანიზაციის წინააღმდეგობას რო უწევენ იმ საშინელებას, საიდკენაც მიექანება მსოფლიო და უნდათ რომ ამ კატასტროფისაგან იხსნან, მათ ემუქრებიან სიცოცხლის მოსყობით. და თუ ესენი არ განახორციელებენ ამათ, მოუწევთ ორივე ცოლ-ქმარ და მათ მიმდევრებს და იმებს ციხეებში ყოფნა და ის საშინელება იქნება სასიამოვნო მოსაგონარი, რაც ახლა გელოდებათ. ეს იგივე მუქარაა, რასაც პარტო დღეს ამხელას ეუბნება. და ეს არის დოკუმენტი ძალიან კარგად, ჩემო მაყურებლებო, ძალიან კარგად დაუკვირდით ამას და გაიესაკეთ. ყველაფერი ეკონომიკაზე არის დაფუძნებული. ეკონომიკის მართვა კი ხდება ბანკების მეშვეობით და ფულის მეშვეობით. ახლა ეს უფრო დიდი მუქარაა. მიუხედავად იმისა, რომ წამებას არ შეიცავს, ეს უფრო დიდი მუქარაა თითოეული ჩვენთაგანისთვის, თითოეული ჩვენი ოჯახისათვის. ვინმეს ეს ახლა რამოდენიმე თუ გინდა 10,000, 1 მილიონი ადამიანი აი ამათი მუხრები რომ მოსყონ, ეს იმდენად საშიში არ არის. ნუ ახლა ყველა სიკვდილის შვილები ვარ და რამდენადაც ეს არის საშიში თითოეული ჩვენთაგანისთვის. ამას პარტო მას საქართველოს ბანკი უნდა ერთხელ. მას მოიწევს ლონდონის ბანკი, იმიტომ რომ დაფუძნებლები არის ლონდონის ერთ-ერთი ბანკი არის დაფუძნებელი ამ ბანკისა. და ეს ინფორმაცია სწორედ გადის საზღვარგარეთ. გადის ლონდონში. არა აქ ამას უშუალოდ ჩემთვის ლონდონში გავა ეს ინფორმაცია მოსკოვში თუ ვაშინგტონში. თავარი არის რომ ინფორმაცია რომელსაც ეს ითხოვს სახელმწიფოები მილიონებს ხარჯავენ და ეს გეუბნება შენ მომაწოდე შენ ეს ინფორმაცია და ამის პასუხისმგებელიც ახლა და ხელი მოაწერე. თან ესეთი ინფორმაციები ახლა რასაც გაგაცნობ, მე მინდა ამას ყველა მოусმინოთ, გააზიაროთ, გადააზიაროთ და ყველას გააგებინოთ რა ხდება დღეს და რას ითხოვს საქართველოს ბანკი. დავიწყოთ. მე მინდა ამით კიდევ გითხრათ, რომ საქართველოს ბანკი სპეკულირებს ეროვნული ბანკის სახელით, რომ ეროვნული ბანკი ითხოვს ამას. მე გამოვაგზავნე ეროვნული ბანკის სწორედ რომელი კანონმდებლობით ითხოვს, იქ წერია, რომ კლიენტად ინფორმაცია მიიღეთ, თუ კლიენტი არ მოგაწოს ინფორმაცია, გამოითხოვოთ საჯარო რეესტრიდან. მოჩა საჯარო რეესტრი არის ღია და შეუძლია გამოითხოვოთ, თუ რამე ინფორმაცია უნდა ტექნიკურია. აქ სხვა რაღაცა წერია, რასაც ეროვნულ ბანკზე ეწმინდავენ ხელს.
სხვა საიდუმლო არ ჩადებული, რომელიც მე მათ ხელს გაუხსნის, რომ მთელი ჩვენი ქონება აკონტროლოს. პირადი ქონებაც კი, არათუ ბიზნესმენების. ამიტომ მე ეროვნული ბანკის პრეზიდენტს ნათია თურნავას მიმართავ, სწორედ გამოითხოვოს და ამაზე აღებინოს პასუხი საქართველოს ბანკს. აი ამ დოკუმენტთან დაკავშირებით აღებინოს პასუხი. მე მაქვს ეს დოკუმენტი, მე ვარ პარტია მამულის თავმჯდომარე თემურ ბობოხიძე და მე გეუბნები და ჩვენ ტელევიზიაში ვარ. აქედან ძალიან ბევრი საინტერესო ინფორმაციები გავა დღეიდან. იქნება კონკრეტულად. მე არ მეშინია მე თუ მომკლავდა დამიჯერენ ჩემს გარდა არიან სხვა პარტიები, რომლებიც გამოვლენ ჩემზე ფუძნელი პოლიტიკოსები და უფრო ახალგაზრდობას და ყველა ეთქვის თავის სიტყვას. მთელი საქართველო ეთქვის სწორედ აი ამაზე სიტყვას. ეს არის ის, რაც თქვენ გინდა ქართული ხალხის განადგურება. დავიწყოთ რას ვწერენ და მივყვეთ სიტყვით, რომ არ თქვა რომ რამე ჩავამატე. ესე იგი, იცნობდა ჩემ კლიენტს და თანხის და ქონების წარმოშობის წყაროს დეკლარაციას. ხოთ მივუთითოთ კომპანიის შესახებ შემდეგი ინფორმაცია, ну აქ დასახელება, საიდენტიფიკაციო კოდი და ასე შემდეგ, ეს არაფერი არ არის. შემდგომ უყურეთ დეტალურად აღწერეთ კომპანიის საქმიანობა, მათ შორის საქართველოში. ჯეროდი ბანკს რა ბანკის საქმეა, მე რა საქმეა ფირმა, რა საქმეა, მეგერა რომელიმე ფირმა ინდრე წარმოია თუ ვინც არის. რა ბანკის საქმეა, რა საქმეა, ეს შემოდის ნახები, ხდება გადარიცხვები, ხდება ფაქტიურად, ყველაფერი უდევს დოკუმენტურად მაგიდაზე იმის იქით, იმან რა საქმეა, ბანკის საქმეა. არც ერთი დანარჩენი საქმე არის პოლიციის და ახლა პოლიციის საქმესაც თვითონ სუცის საქმეს, აგენტურის საქმე, დაზვერვის საქმე, ესე იგი, აქ რო შევხედოთ ხალხო, ისეთი რამე წერია, ისეთ რამეს ითხოვენ, წარმოუდგენელია. მე ახლა ისტორიკოსი უამრავი წიგნები წამიკითხია და უამრავი ისა და ასეთი სასწაული არც ერთ ეპოქაში არ უნდა. მე სხვადასხვა შევეკითხე ბატონო მორისო, ნუ უცხოეთში ვარ, ქართველი და ბანკებთან დაკავშირებით. გაგიგებს რა ეს რა არის, ესეთი რაღაცა ბანკს უნდა გაინტერესებს რა შეიძლება, მაგრამ კი ბატონო, მე ბატონო მორისო დეტალურად, ჩვენო მაყურებლებო, კარგად გვისმენთ და კარგად გაამახვილეთ ყურადღება. ხვალ ეს თქვენთან მოვლენ და თქვენ გეტყვიან. თითოეულ ფიზიკურ პირთან მივლენ. აი ესეთი დოკუმენტი. ვითომ ეროვნული ბანკი ითხოვს. თუ თქვენი საქმიანობა დაკავშირებულია ექსპორტ-იმპორტთან, ჩაწერეთ საქონლის ტრანსპორტირების მარშრუტი. მარშრუტი საიდან მიგაქვს რუსეთით, თურქეთით, შავი ზღვით, მარშრუტი, ჩაწერეთ მარშრუტი. საქონლის ტრანსპორტის მარშრუტი, საქონლის წარმოშობის მიწოდების ქვეყანა და საქართველოს როლი ამ პროცესში. ესე იგი, წარმოგიდგენიათ რა სიტყვები, რა როლი აქვს საქართველოს ამ პროცესში. საქართველოს თუ მოქალაქეს თუ ფირმას. ნებისმიერ მოქალაქე მოაჭრულია მანჯი ადამ წარმოებაში და მე თუ მაგალითად ჭიანჭველების მოვაშენე და იმაში ფულს ვაგე რა შეისახნე. მე ვხდება თქოთ მივუთითოთ იმ ქართულ და უცხოური კომპანიებზე ინფორმაცია, რომლებთანაც გექნება გადარიცხვა ჩარიცხვები. ჯერ რა მაგის საქმეა ვისთან ექნება მე და თუ იმე ჩარიცხავს იმას ხო დაინახავ და თუ იმასთან გადავიცხავ იმასაც დაინახავ, ხო? რა ინფორმაციას ეთხოვენ ეს მუდმივად გასავით თქვენ სულად ამ სიტყვისა. მივყვეთ შემდეგი ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ხვალ ეს თითოეულ ქართულს შეეხება. ეს კომპანია ხვალ თითოეულ ფიზიკურ პირს შეეხება. ინფორმაცია კომპანიის ბენეფიციარი მესაკუთრე საბოლოო მაკონტროლებელი პირების შესახებ. თქოთ მივუთითოთ ინფორმაცია ფიზიკურ პირებზე, რომლებიც პირდაპირ ან არაპირდაპირ ფორმით არიან კომპანიის 25%-ის ან 25%-ზე მეტი წილის აქციების მფლობელები, ან სხვადასხვა ახორციელებენ კონტროლს კომპანიაზე. თუ არავინ ფლობს წილს აქციების 25% და არც სხვაგვარად აკონტროლებს
კომპანიას მაშინ უნდა მივხვდეთ ინფორმაცია კომპანიის ხელმძღვანელზე. ჯერ ერთი საჯარო რესტრიდან როცა რეგისტრირდება შეფესია თუ ვიდრე წარმოია თუ ვინ არის, იქ მითითებულია ვინ რამდენი პროცენტა პრობლემია და რას აკეთებს. რა შუაშია ამის ის. თუ ვერ ითხოვენ საჯარო რესტრი ყველას შეუძლია ფიზიკურ პირს შევიდეს გახსნას და ნახოს, ხო? ეს სპეციალურად არის შეფარული, ვითომ არაფერი. შემდგომ უფრო რთულდება და იქ ჩანს უკვე მაგითი განზრახვა რა აქვს. მივხვდით, ინფორმაცია კომპანიის ბენეფიციარი მესაკუთრე პირების საქმიანობის შესახებ. ესე იგი, თუ ხავს თქვენ მოწვიდე ფირმაში, იმათი ინფორმაცია უნდა მიაწოდო. ვინ არიან, რას ფლობენ, რა შემოსავალი აქვს. შემდგომ მივხვდით, გთხოვთ მონიშნოთ ქვემოთ მოცემული ჩამონათვალში კომპანიის ბენეფიციარი მესაკუთრე პირების აქციების დააგროვილი ქონების თანხის დანაზოგის წარმოშობის წყარო. ესე იგი, ეს თქვენ წარმოგიდგენიათ, ეხლა თქვათ, ჩემი მეწილე კომპანიონი რას ფლობს და იმას რა ქონება და მამამის ვარ და აუტოა და ბაბუამის ვარ და ან რა აქციები, რატომ უნდა ვიცოდე მე რა ვარდებული. ხო, ანუ რატომ უნდა გამიხილოს? ან ის რატომ უნდა იმან რატომ უნდა იცოდეს საერთოდ? იმას ვინ კითხავს ბანკს, ხო? აი საქართველოს ბანკს ვინ კითხავს ეხლა, რომ მე მოვიწიო, შენ რა ვესა, მივიდე და უთხრა. არ მოწოს კაცი დავში ჩამართავს რაღაცა. რა შეიძლება მე რასაუბრობ? ინფორმაცია. მაგრამ ეხლა ჩამონათვალი წავიკითხოთ, რაც უფრო საინტერესოა, ჩვენო ტელემაყურებლებო, კარგად უსმენთ. ხელფასი და ბონუსი რა აქვს მას? ნახეთ. აქციების, საინვესტიციო პორტფელისა და სხვა ფასიანი ქაღალდების გაყიდვა. რას ვიძებთ? მის აი ამ ბანკების გარეშე ხუვერ ყიდია. ხო. შენგანაც უნდა. ან ჩემგან, ან ჩვენი მაყურებლის ოჯახები და ანუ იმათ იქნება სხვაგან რას ხედულობს, რა ჩემი საკითხია, მე ის რას ეკიდეს, რას გააკეთებს, მე რა უნდა ვიცოდე, რა. ესე იგი, ხო, ისე უნდა გითხრას, აბა შენი მეზობელი, შენი ხო, ინფორმაცია ისო და შენი მეზობელზე ასარჩი რომ მიდის, როგორი სულკამია, როგორი და რასიდი და რამდენად მე გავაგზავნოთ დივიდენდი. თუ მე მას რა ფირმა და რა დივიდენდი შემოძდეს, მეც უნდა მე უნდა ვიცოდე და უნდა მივაწოდო ინფორმაცია, რომ იმას ეგ დივიდენდია და იქ დივიდენდი რო დროზე მიაქვს. მე უძრავი ქონების გაყიდვა. ესე იგი, თუ იმან სამე გაყიდა, აი მე რატომ უნდა ვიცოდე? ან რატომ უნდა იცოდეს ბანკმა, ეხლა ჩემო პარტნიორობა სად რა გაყიდა? ხო, რამდენად გაყიდა? ან მე რატომ უნდა ვიცოდე? ბანკმა კიდე ვიდე მე რომ ხოს. იმას საიდან იშოვა ეს ქონება რომ გაყიდა? მოკლედ სასაული დოკუმენტია. მე მკვიდრეობა, ესე იგი მამამისმა, ბაბუამისმა და იმათ რა დაუტოვეს მას. სადაზღვეო პრემია საჩუქრები ვინ რაჩუქა ხო ეხლა დაბადების დღეზე ვინ რა საჩუქარი მიუტანა რა ვიცი ეხლა თუ პამპერსი მოგიტანთ გამოგიგზავნეთ იმ პამპერსს. მე ლატარია, სათამაშო ბიზნესი, სომები, კაზინოს პრიზი, მოგება, თუ რა მოიგო კაზინოში. კომპენსაცია, კრიპტოვალიუტა, განქორწინებით მიღებული ქონება და სხვა ასე შემდეგ. ესე თუ რამე დარჩა კიდე და როდესაც ასე ცოტა მივუყიდოთ რა. შენ თვითონ უნდა ჩემ გამოჩ. აი თქვენ ამას პასუხს აგებთ. ვიღოთ შემდეგ უფრო საინტერესოებს ვაწყდებით ხოლმე და კიდევ უფრო ის არის. ეხლა ძალიან საინტერესო, სწორედ პოლიტიკასაც ეხება. ინფორმაცია პოლიტიკურად და აქტიურ ან მათთან დაკავშირებულ პირებზე. თქვენ ბანკი ხართ, სუსი ხართ, თუ კაკები ხართ, თუ რუსული წერილი ხართ, თუ ვინ ხართ, ვერ გავიგე ერთი აგვიხსენე საერთოდ. აგვიხსენე ყველა პარტია და თითოეული პიროვნება აღსაჩუდინება ეს. დღეს ეს გადაზიარება ძალიან ბევრი გადააზიარებს, მე დარწმუნებული ვარ, აი გადაცემას და ბევრი ნახავს. YouTube-ზეც უყურეთ ამას, ამ გამოსვლებს. გავაგზავნოთ, ეხლა რას ეთქოს პოლიტიკური პიროვნებებისგან. პოლიტიკურად აქტიური პირი არის მნიშვნელოვანი საჯარო პოლიტიკური ფუნქციების შემსრულებელი ფიზიკური პირი. გარდა საშუალო და დაბალი რანგის თანამდებობის პირებისა.
მათ შორის სახელმწიფოს მეთაური, მთავრობის ხელმძღვანელი, მთავრობის წევრი, მინისტრი, მისი მოადგილე, სახელმწიფო დაწესებულების ხელმძღვანელი, საკანონმდებლო ორგანოს, პარლამენტის წევრი, ესე საკრებულოს წევრი, რატო არ გწევრია? თბილი საკრებულოს წევრი თავმდებისმიერია. არა, დაშვა იქნება იქ სადაც იგულისხმება. ჯერ არ წერია დაშვა. ჩამოთვლილია, აქ საკრებულო არ წერია და მერი არ თბილისის მერი არ წერია, ანუ სხვადასხვა რაიონის მერი ხო აქაც. აი საკრებულოს თავმდებისმიერია და საკრებულოს მერიების თანამშრომლები. ქაღალდის ეკონომია გაკეთდეს. ხო, ძალიან ცუდად არის დაბეჭდილი, ესეც ცუდად არის დაბეჭდილი. მე წაიკითხო, ხოლო დიდი ასოებით წერენ იმას, რაც თქვა ეს არაფერი არ არის, ეს საიდენტიფიკაციო კოდი და რაღაც სისულელები, რასაც ითხოვე. და რაც უკვე ყურადღება უნდა გამახვილდეს, ჩემო მაყურებლებო, ყოველთვის თულად რომ წერია იმას მიაქციეთ ყურადღება რას წერენ. იქა დადებული ბომბები პატარა. აი, ამიტომ ეხლა პარლამენტის წევრი, პოლიტიკური გაერთიანების ხელმძღვანელი მაგალითად მეხება უკვე. თუ არ იქნება პარლამენტის წევრი, პოლიტიკური გაერთიანება, ეს უკვე. ამიტომ მე პოლიტიკური გაერთიანება რო ვარ და პარტია, აი სწორედ მე გამომაქეს. ჩემ პარტიას გამოვიდა შეუძლია პარტია მამულს უჩივლოს. საქართველოს ბანკმა და მე მივიჩივლებ. პროკურორს და სულა ამის შემდგენელობა პასუხი უნდა აყო და ამის გამომძალმაც. მმართველობის ორგანოს წევრი, უზენაესი სასამართლოს, საკონსტიტუციო სასამართლოს, უმაღლესი ინსტანციისა და სხვა სასამართლოს ორგანოების წევრი. მე ძალიან მაინტერესებს ერთი ჩვენ მოსამართლეებს როგორ გაუხარდება საქართველოს ბანკი, თქვა რომელიმე ოჯახის წევრს რომ მიარდეს, რომ ჩემი მეუღლე ან და ვიღაცა არის მოსამართლე და ესა და ეს ხო? როგორ გაუხარდება ერთი მოსამართლე, რომელიმე პროკურორებს და ასე შემდეგ. რომელიმე თამს იღებს ისიც უნდა ჩაუწეროს, რომ ჩემო მამამ ძმამ ამდენი აიგო, მოიტანა სახში ესე შემოსავალია. თამზე მაგრამ როგორია ეხლა თქვენ ოჯახის წევრი მივხვდით რომ ჩემი ოჯახის წევრი ეს არის და რა მაგის საქმეა, ვინ ეკითხება. სასამართლო ორგანოს წევრი, რომლის გადაწყვეტილებები გამონაკლის შემთხვევაში საჩივდება. გენერალური აუდიტი, ხო, მისი მოადგილე, აუდიტორთა სასამართლოს წევრი, ეროვნული ცენტრალური ბანკის საბჭოს წევრი, ელჩი, დიპლომატი, წარმომადგენლობის ხელმძღვანელი, თავდაცვის სამხედრო ძალების ხელმძღვანელი, თანამდებობის პირი, სახელმწიფოს წილობრივი მონაწილეობით მოქმედი საწარმოს ხელმძღვანელი, მმართველობის ორგანოს წევრი, საერთაშორისო ორგანიზაციის ხელმძღვანელი, მისი მოადგილე, მმართველობის ორგანოების წევრი. მე საერთაშორისო ორგანიზაციის ნატოს წარმომადგენელი ვარ საქართველოში. ხო, შეგიძლიათ აქედან გეუბნებით. პარტიის თავმჯდომარე ვარ, ნატოს მემორიალის წარმომადგენელი ვარ საქართველოში. რო იცოდეთ. შეგიძლიათ უჩივლოთ ნატოსაც და მერც და პარტიასაც. და ყველა ეს აქ ჩამონათვალე ვინც არის, ყველა ჩემი ნათესავია, ყველა ჩემი მეგობარია, ყველა ჩემი ძმაკაცია და ყველა ჩემი პარტიის წევრია. ვინც აქ არის ჩამონათვალე. საერთოდ წინა დაიწყეთ. გეუბნებით ყველა დავიწყოთ პრემიერ-მინისტრიდან დავთავრდა ბოლო საკრებულოს წევრი. ყველა ჩემი მეგობარია და ყველა ჩემი ძმაკაცია და ყველა ჩემი პროკურორიც და მოადგილეებიც. და ყველაზე მაგარი ძმაკაცი და მეგობარი ჩემი კანონია. საქართველოს კონსტიტუცია. ეხლა გავაგზავნოთ კიდევ. თქოთ შეავსოთ ინფორმაცია თუ რომელიმე ბენეფიციარი მესაკუთრე პირი არის ან იყო. არის ან იყო. ზოგადად. პოლიტიკურად აქტიური პირი. აი შენი დემოკრატია, აი ამერიკული და ინგლისური დემოკრატია. და უნდა აღნიშნოთ, ახლა თქვენ შეიძლება ვერ დაგანახეთ, ბატონებო, აი აქ უნდა აღნიშნოთ თურმე ეს ხაზებით რომელია. ხო, ახლა აქ უბრალოდ მე ვკითხულობ, მაგრამ აქ არის ეს გამოყოფილი უჯრედები უნდა აღნიშნოთ. შემდგომ ან და პოლიტიკურად აქტიური პირის ოჯახის წევრი. რომ ვინ აკავს ოჯახის წევრი პოლიტიკურად აქტიური პირი. მივხვდით, ჟაწერე განმარტებაში წვრილი ასოებით. პოლიტიკურად აქტიური პირის მეუღლე ან პირი. ხო.
პირი, რომელთანაც პოლიტიკურად აქტიური პირი მუდმივად ეწევა ერთიან საოჯახო მეურნეობას. რაც იგულისხმება საოჯახო მეურნეობაში, დაბარვა, დათოხნა, გოსპდელის ქათმის გაზრდა, კოჭის გაზრდა, მეურნეობაში და ძმა, მშობელი, შვილი, გერი და მისი შვილი. გერი, შვილი და მისი შვილი. მისი შვილი, გერის შვილი. ან პირი, რომელთანაც შვილი, გერი მუდმივად ეწევა ერთიან საოჯახო მეურნეობას. აი ეს არის თქვენი ევროპა? ეს არის თქვენი ევროპული სამართალი? და ამის ახალი წესრიგი, აი. ეს არის თქვენი ინგლისი? აი ეს არის თქვენი ინგლისი. გავაგრძელოთ. ან პოლიტიკურად აქტიური პირთან უშუალო საქმიან ურთიერთობაში ყოფი პირი. ესე იგი მეგობარი მეგობრის დროს ვასაშენებ. ჩამონათვალია, მასთან ერთად ფლობს ან აკონტროლებს იურიდიული პირის წილს ან ხმის სუფლების მქონე აქციებს, ან აქვს მასთან სხვაგვარი მჭიდრო საქმიანი ურთიერთობა. თქვენ რაზე ხართ, რა სიტყვით? ალბათ არა ხართ. ჯერ მოგითხეთ მას ხელისუფლებას. ვინ არიან და მე ვილაპარაკოთ. ნუ ახლა აქ უკვე ჩამონათვალია რა ვინ არიან გვარი სახელი, უბრალოდ სახელი გვარი, დაკავებული თანამდებობა. თანამდებობაზე ყოფნის პერიოდი, რა დროს არის ახლა დღესაც თანამდებობაზეა თუ იყო ეს პერიოდი. კავშირი ბენეფიციარ მესაკუთრესთან, მაგალითად და ძმა, დედა, პარტნიორი, მამა რატო არ წერია დედაო და მამა რატო არ წერია მამა თქვენ მამას არ აღიარე? გამორჩა. თუ საერთოდ ებრაელები ხარ, გეთხოვათ რომ დედის გვარი თუმია, ხო? ჩვენ საქართველოში ვართ, მამა უნდა ყოფილიყო. ახლა შეუნდოთ ბატონო თემო, იმიტომ რომ გამორჩათ. შემთხვევით შემთხვევით. გაითვალისწინეთ ჩემო, ვისაც მიწევთ უკვე აქ. შენ მამა არ დაგავიწყდეთ. მაგრამ ერთ შენიშვნას მოგცემ კიდე გაითვალისწინეთ, დედინაცვალ და მამინაცვალაც უნდა ჩაწეროთ. ხება ვიღაცას დედინაცვალი ყავს პოლიტიკოსი და როგორ მიუთო, სად მამინაცვალი, ხო? ისიც ხო უნდა მიუთო, რატო არ წერია? დედინაცვალი და მამინაცვალი. ხო, პარტნიორი და ასე შემდეგ. იმ შემთხვევაში თუ თავად ბენეფიციარი მესაკუთრე არ არის პოლიტიკურად აქტიური პირია. მესაკუთრე არ არის პოლიტიკურად აქტიური პირია. და ბოლო ფურცელი, სადაც ეხლა ძალიან პასუხისმგებლობა ეკისრება, ვინც ამაზე ხელს მოაწეს. არავინ არ მოაწეროთ ხელი და არავინ არ შეავწოთ და არ გაუგზავნოთ. თქვენ საწინააღმდეგოდ იმოქმედებს ეს ყველაფერი. აი აქ დიდი ასოები წერია. შეხედეთ ბატონებო, რაღაც წვრილი ასოებია აქ. რაც უნდა აი აქ გამხელა ასოები წერია და სათვალე წარმოგიდგება ესე წარმოგიდგა. აი აქ სათვალე რაც მიგეთია ეს სათვალე უკვე ამისთვის არის ძალიან დაბალი, ესე იგი უფრო ძლიერი სათვალე უნდა გავიკეთო, რომ ეს წავიკითხო, გამადიდებელი უნდა მქონდეს, რომ ეს წავიკითხო. აი აქ წვრილად რაც წერია. ხოლო ეს ძალიან დიდი ასოებით არის საკეთება ეკონომია რა გააკეთეს ფურცელზე. ამ განცხადებაზე ხელმოწერით ვადასტურებ, რომ ანგარიშების საბოლოო მფლობელს წარმოადგენს კომპანია მისი წარმომადგენლობითი უფლებამოსილების მქონე პირის სახით და პასუხს ვაგებ განცხადების შესწევრის სისწორეზე. კომპანიის წარმომადგენლის სახელი გვარი, პირადი პასპორტის ნომერი, ხელმოწერა, თარიღი. აი ეს დიდი ასოები წერია, რომ კარგად მოაწეროთ ხელი, რომ მე აი ამას ამოგიხსენებთ და თქვენი დაწერილია რა, ბატონო, ჩემი გეშევსებული ხომ არ არისო. არავინ არ გამრიხდეთ. არავინ არ თუ დაგიხადათ ეს ანგარიშები, აი თუ დამიხადათ, იმ წუთშივე შემახმე სასამართლოში აბსოლუტურად მე არ ხუმრობ, სასამართლოში შევიდა, მე მოვთხოვ, სწორედ გაეთიშება დედა ჩემი მოიჯარეები, აი ამ ფილმის მოიჯარეები, რომ მიიღებენ დიდ ძალას, იმიტომ რომ ეს ფილმები დიდი ფილმები არიან, მუშაობენ ტაქტიურად 24 საათის განმავლობაში და ეს არის
დაახლოებით ამ ტერიტორიაზე არსებობს 10 ფირმა, რომელსაც კიდევ ამ ფირმის ქვესადგურიდან მიეწოდებათ დენი, არიან ქვიაბონენტები და მათაც გაეთიშება დენი ამ ქვიაბონენტებსაც, Heidelberg Cementi და კიდევ ძალიან დიდი ფირმები, რომლებიც ასხავენ ბეტონს დღეში რამდენ კუბომეტრს ასხავენ და რამდენად ზარალს მიიღებენ. კიდევ სხვა ფირმები აქ ცემენტებს უშვებენ სხვადასხვა და რამდენად ზარალის გადახდა მოუწევს საქართველოს ბანკს. მე დიდი ფული აქვს, მილიონობით თანხები აქვს, არც ვერ მაწეს და ჩემი მასაც არ აწეს ეს თანხები ზარალზე. და არც ერთ ფილმს არ აწყებთ, რომ ეს მილიონები სწორედ წავიდეს ბანკის ჯიბეში, ლონდონში და საქართველოში გამოიხარჯოს. ამიტომ ყველა კარგად და ეს ინფორმაცია მიდის საზღვარგარეთ და მიდის უცხოეთში. ეს არ არის ის ინფორმაცია, რასაც ბანკი უნდა მოითხოვოს. ეს ინფორმაცია არის დამღუპენი. ეს არის ქართული ხალხის განადგურების და ჩაჩანაკების და გაწყვეტის ინფორმაცია. მე მოვითხოვ ეროვნული ბანკისგან მოვითხოვ. მე დღესაც დამირეკეს. მქონდა დავაყვა კი ბატონო დააყადეთ. აგერ შემოვა ჩინური ბანკები და გადავიდათ ჩინური ბანკებში თქვენი ევროპული ბანკების დედაცვადები. და თქვენი დედაცვადები უფრო კარგი იქნება ძალიან მალე იქნება სწორედ ეს ჩინური ბანკები. რაც მალე შემოვა ჩინეთი და დედას გიტირებთ უკეთესი იქნება. ხალხს ხედავენ, იმიტომ არის სწორედ ევროპა, ეს გაფხოვილი კაცები და ეს მაიმუნი ხალხი შვედეთის ისო გამოდის ელჩი და ჭკუას რომ გვასწავლეს საქართველოში. რომ გამოდით მეიდანი მოაწყებო საქართველოშიო. იმიტომ იკლავთ თავს, ხო? რომ საქართველოში მეიდანი მოხდეს და არეულობა მოხდეს, დესტაბილიზაცია და დაიღუპოს ხალხი. მაგას ვთვლი, რომ როგორღაც მოხდეს არეულობა. არა ბატონო, არეულობა არ მოხდება, მაგრამ თქვენ გაჩხარით საქართველოსთან. მე ამას ვპირდებით და ჩემთან ერთად ის პარტიები გაჩნია, ვინც სწორედ ერთი აზრზე ვარ და ერთ შეხედულება გვაქვს. თქვენ არ ხართ ეს ბანკირო, რომელსაც საქართველოში უნდა იფუნქციონოს. თქვენ 1%-იან სესხს გასცემთ ინგლისში და საქართველოში 35-40%-იან სესხს აზრით მოსახლეობა, რომ დაწყვეტოთ წელში, რომ გაანადგუროთ, მეოთხეში იდებთ, მეხუთეში იდებთ ქონებას და მე არ ქონთ ამას. არ ქონდა იმ ქონებას ხიდით. და კიდევ ისე ქონებაზე რომ მე გაიგებავ და ისე თვითონყიდულობენ. აუცილებლად გაიგებავ ისე თვითონყიდულობენ და მე არ ხმარ და ასმა პასპორტში ხიდია. თქვენ ვეღარაფერს ვეღარ გააკეთებთ, დამთავრდა თქვენი თქო. დამთავრდა. ხო ხედავ ამერიკის პრეზიდენტმა თვითი დაგიქნიათ. დიფერენტის რო დამთავრდა უკვე. და თქვენ ახლა თქვენი ბოლო წლებში ბოლო გაფართალება. მომავალი გაფართალება. და თქვენ ვეღარ მოისურხავთ. გეუბნები. თან რა არის ბატონო მორსო? წაშალდო ესო ინფორმაციაო თუ თქვენ ზუსტად არ მოახსენებთ. მაგრამ ეს რუტინოები, ამის დამხმარე მე ვარ პარტიის თავმჯდომარე და ფონდის პრეზიდენტი, მე ვარ ფონდის პრეზიდენტი. მე ამერჩეს, ჩემი ისე მე ამერჩეს ფონდის პრეზიდენტი. არჩეული ვარ, როგორც პარტიაში ამერჩეს, ისე ფონდში ვარ არჩეული. ფონდში არის ძალებები. და ამერჩეს და ფონდის ყველა წევრს აქვს უფლება ცდომა კონგრესს თავის დაფუძნების ელექტრონულ პოსტაზე. მე მაქვს ცდომა გამოვიტანის ასე. არა ბატონო თემო, როგორ ბოლოში, როგორ კაფიოდე წერენ, აი განსაკუთრებული ასოები დიდად რომ ასუხისგებელი ინფორმაციის მიწადობაზე თქვენ იქნება ხელმომწერი. ახლა თუ ჩვენ ცოტა დრო დავჭამ, დავჭამ დრო არის ჩვენ ცოტა დავუწყეთ ამაზე საუბარი. შემდგომ ჩვენ ამ იმას თემაზე აუცილებლად გავაგრძელებთ საუბარი. ეს არის ამოუწურავი თემა. ამოუწურავი თემა. თუ სანამ თვითონ კაცობრიობა არ ამოიწურება და ამათაით ამ ორი დოკუმენტის უკან ვინც დგას, ისინი არ შეეწირებიან. მაგრამ მე მინდა მათ უნდათ რომ ჩვენ განწირულები ვართ მათი მხრიდან. ჩვენ უბრალოდ მოსახლეობა მთელი საზოგადოება განწირული არის და მათ უნდათ რომ იმდენი დახოცონ რომ ბოლოს 8 მილიარდი ადამიანი და დედამიწაზე დარჩეს ოქროს მილიარდი, 1 მილიარდი. სადაც
თვითონ იქნებიან ეს რამოდენიმე ოჯახია, მილიარდერების ოჯახი გაერთიანებული. სწორედ ესეა, ეს მასონები, სწორედ ბანკის მეშვეობით აკონტროლებენ ყველაფერს, რასაც ითხოვენ ინფორმაციას. ამერიკული დოლარი, სახელმწიფო, ამერიკის სახელმწიფო კი არ ბეჭდავს. აი ეს მასონური მოძრაობის ის გიგანტები, ფინანსური გიგანტებზე მართლაპარაკი, მილიარდერები, აი ისინი ბეჭდავენ და ამერიკა ამ კუპიურებს იღებს სესხად, რომ ამერიკელი მოსახლეობა გაწყვიტონ წელში. მე კიდევ მინდა ჩვენს ტელემაყურებლებს და ჩვენს მენელებს უთხრა. ბატონებო, თუ თქვენ ხელფასი გერიცხებათ, თუ თქვენ პენსიას იღებთ, არც ერთ შემთხვევაში ბარათით არ იყიდოთ. ისინი გაკონტროლებენ ყველგან, სადაც გადაადგილდებით. ყველა თქვენი ნაბიჯი იციან, სად გადაადგილდებით, რაც ამას ყიდულობთ. ჯერ ეს ინფორმაცია არ უნდა გჟონავდეს, მე რაც ამას ყიდულობ, ხო? რაც ამას ყიდულობ, რითი იკვებები, რასაკეთებ, გამოვიტანეთ ხელფასი ბანკიდან და ნაღდი ანგარიშწორებით იყიდოთ ყველაფერი. გერმანია ამბობს, გერმანელი მოსახლეობას ამბობს, რომ მე არ მინდა ბანკმა მაკონტროლოს, გამოვა ჩაატარდეს გერმანიაში გამოკითხვა ჩაატარეს, არა გამოვა და ნაღდი ანგარიშწორებით ყიდულობენ. ევროპელები უკვე მიხვდნენ ამას, რომ ეს ძალიან ცუდია, იმიტომ რომ თითოეულ მოქალაქეს გამოიჭერენ. უნდა ელექტრონულ ფულზე გადასვა, ხილად იყავით, ხელისუფლებასაც ვაფრთხილებ. ელექტრონულ მოსახლეობასაც ამას ძალიან დიდი გამოსვლები მოყვება. თქვენ წარმოგიდგენიათ ბატონო მორსონ, სახში ხამსონ გავიდი, ისიც კი ეწოდინება. ას ხამს თუ იყიდე, ისიც ეწოდინება და შემდგომ რო იყიდე. ჯერ ახლა რას გააკეთებენ მე ოჯახის კონდემაში ჩაგიყვნენ და კონდემის გადასახადს გადაგახდებინებენ ის კამის ფულსად, ჩეკის ფულსად. თქვენ და სუნთქვასაც გადაგიკეთავთ თითოეულ პიროვნებას. თქვენ ამ წინადადებას მე ახლა იქ დაუკავშირებ, რომ თითოეულ ოჯახს სასუნთ აპარატს გადაუკეთავენ. მე ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ სოფლიოს ახალი წესრიგი. ეს არის აი ამ იქედან გამომდინარეა ეს ორი დოკუმენტი. რატომ ამბობ? იმიტომ ამბობ, რომ სოფლიო წესრიგის ავტორებს მე ეს დოკუმენტაცია წაკითხული მაქვს, გამოკვლეული მაქვს, რატომ დაწერეს და რა შედეგს ელოდებიან. აი განსაკუთრებით დიდი აჟიოტაჟია იყო ატეხილი ჩიპების საჩიბოები. ეს იმას ნიშნავს, რომ ფული საერთოდ არ იქნება, უნაღდო ანგარიშწორება იქნება, მაგრამ ვისაც ჩიპი აქვს, იმისი მთელი ინფორმაცია, ჩვენი აი ეს საუბარიც კი იმაში ბრიუსელში იწერება ნატოს შტაბ-ბინაში. და ჩვენ ახლა შეიძლება იმას ჩართული იქონდეს და ჩვენ საუბარს იქ უსმენდეთ. მაგრამ ჩვენთვის არაფერი საშიში არ არის, რადგანაც ჩემთვის არ აქვს მნიშვნელობა რა ფორმაში მოვხდები, ვისთვის, ჩემი ერისთვის რომ მოვხდები, მე უფრო გამეხარდება, ვინმე რაღაც მათხოვრული მაქვს და სხვის წინაშე დაჩოქილი მოვხდები. ახლა მე ადგილას ბატონო მორსონ ერთ რაღაცას ვიტყვი. ინგლისმა დატოვა ევროკავშირი. ინგლისის ბანკის მიერ არის დაფუძნებული საქართველოს ბანკი. ეს არ არის ევროპის ბანკი. ეს არის ინგლისის ბანკი და არა ევროპის ბანკი. ჩვენ ამაში არ გვერდიოს ბატონებო. ინგლისის ბანკი ითხოვს ამას. ერთ-ერთი ბანკი, რომელიც არ ჩვეულებრივ არის ერთ-ერთი ბანკი. სოფლიო ბანკის არა, სოფლიო ბანკის ერთ-ერთი ფილიალი. ხო, ეს იმართება ერთი დიდი გუნდის, ანუ მასონისტური გუნდის მეშვეობით. ახლა უყურეთ, რა ჰქონდათ გეგმაში, როდესაც ჩიპიზაციაზე იყო საუბარი. მათ ჰქონდათ გეგმაში, რომ ეს გაეკონტროლებინა ნებისმიერი ადამიანი, რა სიჩქარით მოძრაობს, რომელ კოორდინატები მიიღოთ ყველანაირ და სხვათა შორის ადამიანები სხვა თემა მაგაზე ჩვენ მე ვისაუბრებთ, ჩემი გადაცემას, მაგრამ ბანკებთან დაკავშირებით უნდა ვისაუბროთ. ხო და ჩვენ რას ვთავაზობთ ახლა ჩვენს მაყურებელს? ჩვენ ეს განმარტოთ თემო, იმიტომ რომ ეს იმითი ტექნიკით ვერ მოახერხეს ამისი გაკეთება, რაც აი ამაში რაც დევს, ეს უნდა იმ ჩიპში შეეტანათ. მაგრამ რატომ? ახლა მე ძალიან ესე იგი დიდი ლიტერატურა და რა ვიცი, ჩემ ცხოვრების მანძილზე
რაც შეგნებულ ცხოვრებას ვეწევი, ამ ტექნიკის წარმოშობა, განვითარება და დღევანდლამდე და შემდეგ როგორ განვითარდება, ამაზე არის ეს ჩემი წიგნიც,